ბრძოლაში, რომელი ბრძოლა ჩვენ გვაქვს, ჩვენ გვაქვს ნიშნული, რომელსაკენაც ჩვენ ვისწრაფით. Და ეს ნიშნული ჩვენ ცხოვრებას ალამაზებს, ამშვენებს, აკეთილშობილებს, ახალისებს. Და ეს ნიშნული არის სიყვარული. Სიყვარული, რომელიც მე არ მაქვს, მაგრამ მე მინდა, იმიტომ რომ მე ვიცი, ამის გარეშე ვერ გადავრჩები. Და თეორიულად მაინც ვიცი, რომ ღმერთმა მე ისე შემიყვარა, რომ ჩემთვის მოკვდა. აქედან გამომდინარე, ჩემზე ზრუნავს. Ეს მე უკვე უნდა ვიცოდე წესი, თუ ეკლესიაში დიდხანს ვარ, მე უნდა ვიცოდე, რომ ღმერთი ჩემზე ზრუნავს. მიუხედავად უამრავი განსაცდელისა, რომელიც მაქვს, მე უნდა მაინც ვიცოდე, რომ იგი ჩემზე ზრუნავს. Მე იმასაც უნდა ვხვდებოდე უკვე, რომ ეს განსაცდელები შემთხვევითად კი არ არის ჩემ თავზე მოწეული, არამედ მოწეულია იმიტომ და იმის გამო, რომ მე მჭირდებოდა, მე გაცნობიერებული მაქვს. შეგზნებითაც ვიცი, ეს ჩვენ გამოცდილებაში უკვე უნდა არსებობდეს, ჩვენ თუ ქრისტიანები ვართ. ჩვენ უნდა გქონდეს ვაჟკაცობა იმისა, რომ ყველაფრისათვის ღმერთს მადლობა უთხრათ. ჩვენ უნდა გქონდეს იმის გამოცდილება, რომ არ ვინერვიულო თვალიდელ დღეზე და საერთოდ არ ვიფიქრო თვალიდელ დღეზე, არ ამ ქვეყნიური გეგმების თვალსაზრისით, ამ ქვეყნიური გეგმების თვალსაზრისით კი უნდა იფიქრო თვალიდელ დღეზე. მე სხვა რამეს გულისხმობ. მე გულისხმობ ღირებულებით საკითხს, რასაც მარადიული ცხოვრება ქვია. ეგზისტენციალური ხედვა ყოფიერებისა, ხო, არის ყოფითი ხედვა და არის ეგზისტენციალური ხედვა ყოფიერებისა. აი თვალსაზრისით, დიდი თვალსაზრისით, მე ხვალიდელ დღეზე საერთოდ არ უნდა ვინერვიულო. რა მაქვს ანერვიულო რა, როდესაც ღმერთს მე ისე უყვარვა, რომ ჩემთვის მოკვდა და თან გამოცდილება მაქვს, რომ იმდენჯერ დამიფარა და იმდენჯერ გადამარჩინა და იმდენჯერ ხელი შემიწყო და ყოველი განსასწრების მერე, რომელიც ტკივნეული იყო, მწარე იყო, ზოგი სიკვდილზე უარესი იყო, მაგრამ ისეთი გამოცდილება მომცა მე თვითონ ღმერთთან ურთიერთობისა, რომ როგორ შეიძლება არ ვენდობოდე. ამიტომ შვიდად ვარ. ეს მით შვიდად. და ესე იგი მე მიუხედავად იმისა, რომ მე შეიძლება ღმერთი არ მიყვარდეს, მაგრამ მე ვიცი გამოცდილებით, რომ ის ჩემზე ზრუნავს და ესე იგი აქედან ვასყვნი, მე მას უყვარვარ. რატო არ შემიძლია ვთქვა, რომ რადგან ჩემზე ზრუნავს, მე უკვე ვიცი, რომ მას უყვარვარ, იმიტომ რომ ის ჩემზე ზრუნავს და მე მას უყვარვარ, სხვადასხვა კატეგორიებია. ჯერ უნდა დავინახო და დავიჯერო და ჩემს გამოცდილებად ვაქციო, რომ ის ჩემზე ზრუნავს და არასოდეს არ ვტოვებს და მისდამი აბსოლუტური ნდობა გამიჩნდეს და აი ამის მერე მოვა განცდა, რომ მე მას უყვარვარ და აი ეს უკვე ადამიანს ატკბობს ისე, როგორც აი იოსების სიქასტი რომ ამბობს, რომ ღმერთო შენი მადლი შეანელე, თორედ ცვილივით დავდნები. ენით გამოუთქმელ ბედნიერებას ანიჭებს, ეს ისეც რომ ჩვენი ხორციელი ბუნება ვერც კი იტევს. იქამდე შეიძლება არ მიმსულვარ, მაგრამ იქამდე ხო უნდა მივიდე, რომ ვენდობოდე მას. და თუ ვენდობი მას, ესე იგი მე ვასკვნი, რომ თეორიულად ვასკვნი, რომ ესე იგი მე მას უყვარვარ. და რადგან მე მას უყვარვარ, რომელიც ჯერ მე ბოლომდე არ განმიცდია, ამიტომ შესაძლებელია, როდესმე მე შემიყვარდეს, აი ეს არის ის ნიშნული, რომელიც არის მანათობელი შუქურა ჩემი სულიერი ცხოვრების გზაზე.